მეგობრებო, ეს არის ჩვენი ახალი მოთამაშე. კირმა. კირმა. გამარჯობა. ესენიც არიან ჩვენი ორივე დები, მოთამაშეები. ახალი. შო და ტატო. ხო, ესე იგი. დღეს ესეთი ჩელენჯი გვაქვს. ნუ მთლად ჩელენჯი არა. დახუჭობანა არის მთლიან ეზოში. აი მთლიან ეზოში. იქეთ გასვლა ეკლესიისკენ არ შეიძლება. და იქით ხუთიანებისკენ. არა. არც მანანასკენ, იმიტომ სად მანანასკენ შეიძლება და ცხრიანებში არ შეიძლება. აუ, მანანასკენ მეზარება აი, დავიწყეთ. ბავშვებო, დავიცვალე და ეხლა მივდივარ საძებნელად. ჯერ წავალ პარკში. პარკში არავინ არ იყო და ეხლა წავალ მანანასკენ, აი იქით. ერთი ბავშვი დავინახე. კატო. დაგინახე! ბავშვებს ვიპოვე! რა, უკვე ორი ბავშვი ვიპოვე. დამასტუკეს. ბავშვებო, აი ამ ორმა მართამ და ირმამ დამასტუკეს, მაგრამ ეს ორი ვიპოვე. სესილი და ლიზი დარჩა. ლიზის ხმა გავიგე აი აქედან. ეს ბავშვი, მაგრამ არ დავნებდები. მანანასკენ მიდივარ. იქ არიან პატიეში. პატიეში არ მინახია. დავინახე! დაგინახეთ. ძალიან ბევრი დავიმალე. აუ, მე არ დავიხუჭები. ჩემ პატიეთში იყავ. არა. მე ჩემ პატიეში არ ვიყავი. აბა. ეხლა ამ წამს მოვედით ჩემ პადიეში. არ გეტყვით, სამალავი ადგილია ეს. კაი. აუ, ეხლა სხვა დაიჭირო, შემიძლია თავი გამოვაჩინო. მეგობრებო, ეს არის სალომე. ჰაი. კარგი. ვიყავი ოპერატორი. ეს იყო ოპერატორი. მებმა მოიგეს. დიდი ხანია გვეძებთ? კი.